Gaios Gorgiuladze sopel Khvemoçalashi tschovrobs. Is mteli tschovreba soplis meurneobas mizdevs da am sferoshi didi gamotsdileba daugrovda. 1996 წელს ამერიკულმა ორგანიზაციამ გრანტის სახით სათესლე ხორბალი აჩუქა, რის შემდეგაც დიდი მოსავალი მიიღო. ამოსავლით ისევ საკუთარი მეურნეობა დააყენა ფეხზე. მეცხოველეობასაც მიჰყო ხელი, ტექნიკაც შეიძინა და მიწა იჯარით აიღო. ხორბალი კი უფრო მეტ ფართობზე დათესა. მოგვიანებით საკუთარი წისქვილით ჩადგა, რომელიც მარტო თვითონ კი არა, სოფელსაც გამოადგა. თვითონაც მოღონიერდა და სხვებიც დაასაქმა. თანასოფლელებს კი ხორბლის საფქვავად შორსიარული აღარ უწევდათ. იქვე მიწა გაბურღა და მეზობლებს საერთო წყარო წაუშენა. Americanele momțes 25 tona horbali, amastanave 25 tona mineraluri sasuki. Da, danarchen ishkham kimikadebi, herbicidebi. 96 წელს მივიგე დიდებული მოსავალი. Ritic amovedi, amovisuntke. 2004 წელს საქართველოს მთავრობამ კორუფციას დიდი ბრძოლა გამოუცხადა. Კასპში პრივატიზაციის სამმართველოს უფროსი ელზა თითირაშვილი დააკავეს და სხვადასხვა ეპიზოდებში ქრთამის აღების ბრალდება წაუყენეს. შიდა ქართლის ყოფილმა სამხარეო პროკურორმა დავით წითურმა გაიოს გორჯოლაძეც დაიბარა, რადგან მასაც ჰქონდა პრივატიზებული სოფლის მეურნეობის ტექნიკა. დათო წითური მეუნეოდა, შენ ეგ კი არ მაინტერესებს, მე მაინტერესებს ის, რომ რა მიეცი თითირაშვილს ქრთამის სახითა, მე განუცხადე, რომ მე მისთვის ერთი მანეთიანიც არ მიმიცია. Da, araperi patevi, mei mistui, armicia. Amis, șemdeg, meunevaro, tu, esegi, titirașulze, core, saritru, șenau, ramdeni mieciu, șenicu de oro, suhela pe stagartme, da, da, ghicerk ide sau. Ir da, pere mukrebune, gorgiulaze, srum, tu, șen, titirașul, scher, sarda, adep, da, aram, helmas, da, nașaul, și kerzot, rum, am, conevis, gamuski, doași, garda. Oficialuri, გადასახადის, რაც შესაბამის ანგარიშზე გადახდილია გორჯულაძეს, კიდევ გარკვეული თანხები მიცემული. Ეს გორჯულაძემ არ გააკეთა, იმიტომ რომ ასეთ ფაქტს ადგილი არ ჰქონია. გაიოს გორჯულაძის თქმით პროკურორმა შეთავაზება შეცვალა. Ყოფილ გუბერნატორზე მეუნეოდა ბოჭორიძეზე. Ყოფილ გუბერნატორზე მეუნეოდა, რომ ისა და ის ყავდა წილშიო. Მე მას უთხარი, დათო არც ერთი მე წილში არ მყოლია. Ჩემთან საწილი რა არის მეთქი, ჩემთან არაფერი საწილი არ არის, არაფერი მე არ მაქვს ისეთი, რომ ჩემთან სასაცილოც არის მეთქი, რომ ოლქის გუბერნატორი ჩემთან წილში იყოს. Იმისთვის ორჯერ გამარჯვებაც არ მეთქია მეთქი. Ну, ამის შემდეგ გორჯულაძეს დაუკავშირდა უშუალოდ საოლქო იმდროინდელი საოლქო პროკურორი წითური, დათო წითური იყო საოლქო პროკურორი და მან შესთავაზა, რომ მე ბატონო, ამ საკითხზე არ თანამშრომლობ ჩვენთან, არ თანამშრომლობ. Მაგრამ ეხლა თქვენ სახელმწიფოს უნდა გადასცეთ წისქვილი, უნდა უარის თქვა მიწის ნაკვეთზე, მიწის ნაკვეთებზე, რომელიც იჯარით აქვს გაღებული, უნდა ჩააბარო სასოფლო სამეურნეო დანიშნულების ტექნიკა. გაიოზმა საფრთხე იგრძნო და პროკურატურასთან საერთო ენის გამონახვა სცადა. Მეც გამოთქვი სურვილი, რომ უთხარი, რომ თუ კი მთავრობას უჭირს მეთქი 2004 წლის მოსავალი, რაც მომივა მარცვალი დაახლოებით 300-400 ტონა ხორბალი და ქერი, სუმთლად მივცემ ხელისუფლებას, თუ მთავრობას უჭირს მეთქი. Მე ოღონდ თავი დამანებონ, მე ვარ პატიოსანი მუშა, მიწის მუშა და ნოლიდან დაიწყე და აი ეკნობამდე მოვედი მეთქი. Მაგრამ მაინც ჩემი დევნა არ შეწყვიტეს. Ამის შემდეგ საგადასახადოს ინსპექტორი ნანა ბიბილური იწყებს ინდმეწარმე გაიოს გორჯოლაძის შემოწმებას. კანონის მიხედვით ასეთ შემოწმებას სასამართლო გადაწყვეტილება სჭირდებოდა, მაგრამ საგადასახადომ შემოწმება პროკურორის წერილის საფუძველზე დაიწყო. დაურეკენ ნანას ბიბილურს 1 აგვისტოს, დაურეკენ ნანა ბიბილურს ტელეფონით და უთხარი: ნანა მეთქი, რაკენი აქტი დაწერე თუ არა, ვიცოდი რომ პირველში უნდა მორჩენილიყო. Акти დავწერეო გაიოს, მაგრამ მე 500000 მთხოვეს რომ დამეწერაო, მე ვერ დავწერეო და მაინც 214 გავაკეთე. მე ტელეფონით ვუთხარი ნანას, რომ რა დიდი შეღავათი გაგიკეთებია. ხო, ხედავდი რომ არაფერი იყო იქ დავალიანება, რატო დამეწერე მეთქი ესე. 214000 ლარის დავალიანება მომჩივანების განცხადებების საფუძველზე წარმოიშვა. 3-4 კაციან ჯგუფს დააწერნეს განცხადება, რომ ვითომ და გორჯოლაძეს 201 გექტრის ზემოთ 200 გექტარი ჰქონდა კიდევ, რომელზედაც საქონელს აბალახებდა, თიბავდა ამ თივას და მოქონდა სახში.
bibiluri daeqtno am axsna ganmartebebs am gamukitqebs daeqtno da iurdiul dokumentebi romelits gamgeobastan khonda ijaris khelchekuleba gaformebuli gorjoladzes es saertot khedvelobashi ar miego da pirdaper 400 hektarze da aritsqa 97 tsilidan gadasakhati sadamde 2004 წლის 1 იანვრამდე. Ფარული ჩანაწერის მიხედვით ირკვევა, რომ თვითონ საგადასახადო ინსპექტორი ბიბილური მართლაც ეუბნებოდა გაიოს გორჯოლაძეს, რომ აქტში სიმართლე არ დაუწერია და თვითონვე სთავაზობდა მისი გაუქმების გზებს. Რა უნდა და ის უნდა თუ ბიბილურმა სწორედ აწერაოდა, მან ამ დროს ადვოკატები უნდა, რომ არა ბიბილური სწორედ არ დაუწერია, აი ეს თვითონ არ იცია. Ეს მე ჩავთვალე სწორედ დაგაცეთ, მაგრამ გაკეთე დასკვნა, რომ არასწორად არის, ასევე გაკეთებული დასკვნა, რომ ექსპერტიზა რომ არასწორად არის დარიცხული, მორჩა. რაღაც ჯანდაბა უნდა. ჩემი აქტი ისეთნაირად არის დაწერილი, ნუ მე იმას ვიზიარო, ისეთნაირად არის დაწერილი, რომ იმ აქტის გამთხოვნა შეიძლება ყველა ვარიანტში. აი თუ რომ დაწერილიც არის არასწორი არის, ეგ ყველა ვარიანტში შეუძლია და. ბიბილური ფარულ ჩანაწერში აცხადებს, რომ შიშის გამო ვერ იტყვის სიმართლეს. Nu poziției că nu ești plită, sunera, ca da, o piris pide, magat, mașini, iar da, o piris pide, da, sa gebia. Da, șen hugi bare, da, ge une odin, da, e sunet, da, ce ro, da, ga ce rinis, magat, a tori, șen hugi, ci ro, magat, ar da, ce ro. Nu e chiar o gurda, unde ghicio, se tu era, da, ga, eu, zonu, ibare, da, vini, vini, ma se zic, ghibare, da, oficial, sa nu ibare, da, rotul, rana era, da, va, tu ce mi-e sa. Me, e tramez ghici, rații, o să-i mărtlet, ro, rogoci, o, vin robor gazalebne raga ro shen cheni amatindoba robor sheitse shen cheni op amatindoba robor sheitse magis gara chemi aktebi ek tsagebeli teli sagalasam taktebi ek tsagebeli tsi ramdeni gari maga sitqide imtuchi gamokhtkhre imtu khere kuzeti ka vigatsa eto bodish da patakhsirebuli pironeba imtuchi mo zhan tsu pozitsiashi ra gamebi agaratsias chemi tsi nana aruno dagejerebina magat bicho ეხლა შენ უბრალოდ მე რაც გითხარი, შენა გითხარი დაძმურად და ესე რომ მეწოდებოდი და ესეც არ უნდა მეკითხო. შენ როცა რომ ამან მითხრა, არ მეკითხო. შენ სახელმწიფო საჯარო მოხელეხა და შენი სამსახური საიდუმლო დაეცი და ილაპარაკი. აქეთ მომწამკიდებეთ ესა გადამეტებაზე და შენ თუ გამოგიშვას მე მშველელიც არავინ არ მყავს, საწყოს არავინ არ გადამეტებს. 214000 ლარიანი აქტის შედგენის შემდეგ გორჯოლაძის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. მან შეიტყო, რომ დააპატიმრებდნენ და გამოძიებას თავი აარიდა. ჩვენ პირველად მას მიმალვის დროს შევხვდით, სადაც მან თავისი პრობლემების შესახებ მოგუღა. პროკურორმა კობა ნოზაძემ გორჯოლაძეზე ძებნა გამოაცხადა. ის მაშინ გორის პროკურატურაში საგამოძიებო განყოფილების უფროსი იყო. ამჟამად კი გენერალურ პროკურატურაში მუშაობს. გაიოს გორჯოლაძის მიმართ ვინაიდან თავს არიდებდა გამოძიების ორგანოებში გამოცხადებას. მისი მარ ჩასატარებელი იყო მთელი რიგი საგამოძიებო მოქმედებები. გამოტანილი იქნა დადგენილება ბრალდებული საქმის პასუხისგებაში მიცემის შესახებ. დაგნებული შუანგულობის საფუძველზე აღებული იქნა ბრძანება მისი დაპატიმრების შესახებ და გამოცხადებული იქნა ძებნა. რომ დამიჭერდნენ, დამაწერინებდნენ შიგნით ან ჩუქებას გამაკეთებინებდნენ ამ ქონებისა, ვიღაცაზე თავიანთ სახელზე გადააფორმებდნენ ან რაღაცა სხვას რამეს მიხიმანდრებდნენ. მაგის გულზე ჩავთვალე, რომ მე გარეთ ყოფილიყავი და ამეყვანა ადვოკატები და რაღაცა მე მოძრავა, რომ ეს ქონება ამთვინ არ მიმეც. პროკურატურა გორჯოლაძეს უმტკიცებდა, რომ ის დამატებით 200 ჰექტარს ამუშავებდა. ეს არის 492.8 ჰექტარი. ოფიციალურად გაფორმებული ჰქონდა 200 ჰექტარზე მეტი ხელშეკრულებით. მაგრამ აქ არიან პიროვნებები, რომლებზედაც გაფორმებული იყო სხვა მიწის ნაკვეთები, მაგრამ ფიზიკურად ისინი არ ამუშავებდნენ და ამუშავებდა გორჯოლაძე. ესეც ერთგვარი მოქმედება იყო გორჯოლაძის მხრიდან, რომ სხვის სახელს ამოფარებული მოეხდინა ამისი დამუშავება და ვინაიდან სხვა პიროვნებებზე იყო ესენი დარიცხულები, ამით არ გადაეხადა გადასახადი და ეს პიროვნებები დაკითხვაში ადასტურებენ, რომ მათ ჰქონდათ ერიცხათ ეს მიწის ნაკვეთები, მაგრამ ფიზიკურად ამას გაიოს გორჯოლაძე ამუშავებდა. საპირისპირო სამტკიცებდა დაცვის მხარე. ეხლა რა შეეხება ამ 200 ჰექტარს, ჰაერიდან მოტანილ 200 ჰექტარს და საუბარი იყო პროკურატურაში, ხნავდა და თესავდა.
ჩვენ გავხდით იძულებულები, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიგვემართა, რათა გამოეყოთ შესაბამისი კომისია და კომისიას შემოწმებინა ეს ფართობები, რაზედაც დავა ჰქონდა პროკურატურას, იყო თუ არა დამუშავებული საერთოდ. Comisia დასკვნაში წერია, რომ მიწების ერთი ნაწილი პრივატიზებულია, ხოლო მეორე ნაწილი კი საკმაო ხნის დაუმუშავებელი. Თუ დაუშვათ დაცვის მხარეს რაიმე პრეტენზია ექნება აღნიშნულთან დაკავშირებით, შეუძლია დააყენოს შუა მდგომლობა და დაინიშნოს ან ექსპერტიზა, რომელიც დასკვნის საფუძველზე შეუძლია დადგინდეს დაუშვათ ის აქტის რეალობა. Პროკურატურამ არ გაითვალისწინა აბსოლუტურად დაცვის მხარეს მიერ წარდგენილი არცეთი შუა მდგომლობა და არცეთი მტკიცებულება, რაც რეალური იყო. Ჩვენ გავხდით იძულებულები, მოვიარეთ კასპის რაიონის რამოდენიმე სოფელი, ეს ყარაფილაო, ჯუკიანა და ნუ ზოგს აღარ ვიხსენებ სახელებს ამ სოფლებისას და იქ მაცხოვრებელი პირები გამოვკითხეთ ახსნა განმარტების ფორმებით. გლეხები ადასტურებდნენ, რომ ეს 200 ჰექტარი, რომლის დამუშავებასაც გორჯულაძის ედავებოდნენ, არ მუშავდებოდა და სათიბად და საძოვრებად მთელი სოფელი იყენებდა. Прокуратурам არ გაითვალისწინა არც დასკვნა და არც გლეხების ჩვენებები და დაეყრდნო მხოლოდ რამდენიმე მომჩივანის ჩვენებას. Გორჯულაძის წინააღმდეგ გაღძრული სისხლის სამართლის საქმის გამო კასპის რაიონში ორი თანამდებობის პირი დააკავეს. ვითომდა აი ამ დანაშაულის ჩადენაში ხელს უწყობდნენ ამ გორჯულაძეს, ჩემი დაცვის მყოფს, იმდროინდელი მიწისმართვის დეპარტამენტის, მიწისმართვის სამართველოს კასპის რაიონული სამართველოს ხელმძღვანელი, ვინმე კახაბიჭიკაშვილი და სოფლის მეურნეობის სამართველოს უფროსი თემურ ნიპარიშვილი. ნიტამ ესენი ხელს უწყობდნენ, ამიტომ ეს პირები როგორც მოხელეები სამოხელეო დანაშაულში იქნენ ბრალდადებულები და მისცეს პასუხისგებაში და დააკავეს. Ამის შემდეგ გაიოს დაუკავშირდა საერთო ნაცნობი, რომელმაც პროკურატურიდან დანაბარები გადასცა. აი ესეთი საქმეო, ნიპარიშვილსაც და ბიჭიკაშვილსაცაო გამოუშვებენო, შენს გაგანებებენ თავსაო, აი ეს 60000 ლარი უნდა შეიტანოო. მეც დავთანხმდი. თანხა გორჯულაძის სიძემ რამდენიმე ადამიანისგან ისესხადა ბანკში შეიტანა. ჩვენთვის გაურკვეველია დანიშნულება ამ თანხის. მე მაქვს ქვითრები ამოღებული სისხლის სამართლის საქმიდან, სადაც წერია გამოძიებით ამოღებული თანხა დანიშნულებაში. მითითებულია გამოძიებით ამოღებული თანხა. რას ქვია, ესეც ცნება სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი არ იცნობს. ქვითარი სასამართლოში წარადგინეს და თანამდებობის პირები იმავე დღეს გაათავისუფლეს. გაიოზით სახლში დაბრუნდა. შევედი კობა ნოზაძემ მითხრა, რომ ისაო გაიოზო, ეს დანარჩენი 214-იოს სრულიად უნდა დაფარო და თავისუფალი იქნებიო. მანამდენაო მე ვუთხარი კობა, ესეთი პირობა არ ყოფილა, მე ესე მელაპარაკნენ და ესე მითხრეს, რომ 60000 შეიტან და საერთოდ გეშვები თქვენსა და კასპელებსაცა. ამის მოწმეები მყავს მეთქი. Მე არ ვიციო, მე გითხარი შენ, რომ ამ 214-ს დაფარამო, ნაწილ-ნაწილაო არ გახჩობთო, 10 ერთხელ შეიტანეო, 20 ერთხელაო და აი ესე ახალ წლამდენ უნდა დაფარო. Ну, მეთქი, საიდან ვიშოვნო, როგორ გავაკეთო, ვერ ვიშოვნიდი 214-ს, ფაქტიურად ვერ დაფარავდი. წამოვედი ისე ვისე ვიმალებოდი. როდესაც გაიოზი სოფლიდან წავიდა, ჯერ კიდევ მკის პერიოდი იყო. Прокуратура მის ფერმაში შევიდა და საწყობი დალუქა. დალუქული საწყობი გაიოზის მომჩივნებს ჩააბარეს, მისი გულშემატკივრები კი ეზოშიც არ შეუშვეს. კომბაინი მინდვრიდან გამოიყვანეს, შიგნით შეგვაყვაინეს, ტრაქტორი წაგვართვეს პოლიციასთან გაგვაჩერებინეს და ერთ სიტყვით დაკეტეს საწყობი და ჩააბარეს ჩემ მომჩივნებს. ეს ჩემი სასაწყობო მეურნეობა. ამათ აჩივლინეს, გამოიყენეს ეს ხალხი, რომ ამათ იყენებდა იმათ, თორე ახლა იმათ რა იციან, ან არც ჩივილისა იციან და არც ისა. აჩივლინეს, უთხრეს, რომ ამ ქონებას წავართმევთ, ამათ თქვენ დაგიბრუნებთ, ეს ქონება არის სოფლისა, ეს ამისი არ არის, ეს არის ქვემოჭალელი, რა უნდა რენეში და ესეთი აგიტაციებს უტარებდნენ ამას. ტერიტორია დატოვე. Ce
Iman, procuratura da lucrăzma, ai să urică cine care ulei. Atunci ce e biaria, n-ai am nimeni de lucrăbze, și grațaris, logorțaris, ce a pare să mă da ușesc helbas. Tu gamuzie bedam zorebuli ari orato da uqatavet. Es takatagda. Nu, albat imitom rom, albat ki ara albat saertot aravis interesi ar shedis ro ai mezarmes an ragatsa zarali miadges ara ragatsa moexna imis gulustvis rom an ar gapuchebuli qo khurvali da mas moexdina misi realizatsia. Galukuli satsqobshi iqo daakhloebit 250-300 tona khorvali. Mihebul. Ეს ხორბალი იყო უკვე თავიდან ხორბალს რო შეიტან სასაწყობო მეურნეობაში თუ არ გადაატრიალე, გადმოატრიალე ხურდება. Ესე იგი ამ პერიოდში მანამ დალუქული იყო ეს საწყობი, გაფუჭდა ეს ხორბალი. Ბახში ვაყრიდი ნაკელის სახით და იციან მოწმეები არიან იქ ბიჭები. ის იქნებოდა ხორბალი კაი 100.000-ისა და 120.000-ის რაც გამეფუჭდა. Იჯარით აღებული 200 ჰექტარი მიწა ჩამოართვეს. Შემდეგ სახლიდან ნივა გასტაცეს, მაგრამ პოლიციამ არაფერი გამოიწია. Ტრაქტორი, რომელიც გაიოს გორჯოლაძეს ეკუთვნოდა, ქარელის პოლიციაში გადაიყვანეს და მისი ოჯახის წევრებს აღარ ატანდნენ. Ტრაქტორი მოტალო იყო. Ვერ გამოდო. Ვერ გამოდო. Ის სეზონის დამთავრების მერე დაიბრუნეს. Luki Sachsnis შემდეგ გორჯოლაძის ფერმა სოფელ რენეში ცეცხლი წაუკიდეს და დაწვეს. Ფერმაში ინახებოდა 10.000 თივის პრესი, რომელიც მთელი წლის მანძილზე საქონლის გამოსაკვებად იყო მომარაგებული. Ალმოდებულ შენობაში ცოცხლად დაიწვა საქონელიც. ჩამოინგრა შენობაც. გაიოზმა ერთღამეში დაკარგა, რასაც წლების მანძილზე დაუღალავი შრომით აკოწიწებდა. Და სულ დაიწვა ის 10.000 თივის პრესი, ის დედა ღორები. Su ყველაფერი su ჩაიწვნენ ნიკ და ის ფერმის შენობა მთლიანად განადგურდაო. Რას ვიზავდი ახლა? ა გავნერვიულდი, მაგრამ ა პოლიცია იყო, სახანძრო იყო, აღძრულია სისხლის სამართლის საქმეო, ყველაფერი რიგზეაო. Მე ვიცი რომ დაწვასთან დაკავშირებით თუ არ ვწდები კაცში აღძრული უნდა იყოს სისხლის სამართლის საქმე საგამოძიებო ნაწილში, ქვეგანყოფილებაში. დღემდენ ერთი კაცი არავის არ დაუკითხია. Კასპის პოლიციაში მით უმეტეს მე დამკითხეს რომ მოვედი ამინისტრიის შემდეგ რომ ვიზა გაქეჭიო უთხარი რომ აი ეს ხალხი ჩემი მომჩივნები დააკითხეთ და ესენი არიან სხვა იქ კაციშვილი იქ არ მივიდოდა იმის დაწვაზე დაუსახელი რომ ეს კაცი ეს კაცი ეს კაცი პარალელურად გაიოს გორჯოლაძეზე ტერორი გრძელდებოდა ერთ ღამესაც მისი წისქვილი დააღაჭეს თავს დაესხნენ მეწისქვილებს ფული წაართვეს ცემეს და დაემუქრნენ Nu tertmele sunt nahevaze, halki gaușit, mochit mușa, sunt denial cumda, mochit mușa ovaz. Care e scăta de două ori, sunt un pic și mă vin. Tago de august, sunt sema, da. Dago sa hiciz, da, dago care sunt ugone, bă, dago are, sa vin, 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 Nu, dubinca conate, iar aia aia. Soprismat scolul. Nu, și edem soprismat scolul. A fost haut scolul care nu-l mai vedem. Gorgiolates, momcim neba, parțhebiani, diski mostaces, romelic mitis damușa, bistros ca moi reneba. Tehnica, caigesta, eti momciuanis, tamas, tuhiașulis, ezoși damales. Act quental, arce, ai gurdit ezoși, a ne parțhe. Es parțhe, tkoni sa cu trebare, tu ai cu interes. Parțhe are cinema, diski, cinema. Diski. O, diski are ski. Tkoni e tu ai. Ara, scuam, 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 moitanes, mama bare, se diski. Vin moga bare, se diski.
Ai am am xanag mama bara. Ai zis că tu ești gamuart, uite, ești dischi de tu ești gamuart, ești sopel ma gamuart. Tu ești sopel iar. Ne vor im eterti soplis monatile. Anu tu ești chiar tisa damiani, uite, ești dischi de artu, artu de tact, am uite, tu ești. Tu ești chiar să artu. Tu ești nimic atât haritru. Ești dischi muatriale, am uite, s-a dmiga cu somitresc, au tis hefșiu. Eu tu ești chiar nici tehnica. Ești dischi unda muatrialut, ca o aceru taca, tam taur de bagamu de bada, tu ki gamu de bada, adgen si masru, ești ca o tis hefșiu, ca o tis hefșiu, ca o tis hefșiu, ca o tis hefșiu, ca Ho, magram, tu gamuziebistuis unda dalodebodit. Ratom procuratura și ar țaieret, ak ratom oitanet, baton tamazi sezoși ratom oitanet. Ak datsuli ikneboda, da, ik hise moitacet nu țaieret. Gaiozma parțchi orțlianim stelobis ședegat daibruna. Ramaz da tamaz tohiașuile bikis hoakonebis da patronebis imedit. Gorgeoldis pirmis dalukua sa cestrebodne. Tu că ratom iubzandit, da ratom dae patronet. Tu că inda ramdenime meumciuan. Ce narapiu s-ar da patronebivot? Procesat adaga unda daedut imistuis. Kavi getru esegi amusuli ari khalki da unda da adaga esegi misi qela khoneba da uzravi tu mozravi khoneba da asi shemde. Chven ubralot rogorts modavi khalki miviget am da adagebashi monatsileo. Da adagebashi monatsileoba miigo Vasil Shatakishvilmats. Sachivari daitsira amaze qela pheri chavitanit. Coris procuratura și ikravi dzieba gamoidzies tu ragat dagadakda mere ra amovidnen dagadakeba gauketes ake arvici ekhla vin iqo ra iqo me magas ver ver getqvit me vici ro dagadakeba ro gauketes am saqobebi da is ro dagadakes kho mashin viqavi me ik misuli da nu gaios gorjuladze da vitsodit ro am gaios gorjuladze qvelaperi ukanonot khonda miqebuli da mitatsebuli da gvindo da magis chamurtmeva am gorjuladzes Ის არის ცით აი აქამდე არ გაგიგონიათ რომ ეს უნდა სასამართლომ გააკეთოს და მერე მიიღოთ თქვენ. Ნუ ეხლა ეგ ზემდგომ ორგანოებთან და მაგდენი არ ვიცი ნუ სასამართლო იყო თუ რა იყო ეგ არ ვიცით მაგას ვერ მოგახსენებთ რა. Როგორც ზემდგომ ორგანოებმა გითხრეს მასე მოიქეთ თქვენ. სოფელში გაიოს ბევრი მომხრე ხავდა. გაიოს გორჯოლაძეს დაუპირისპირდნენ ისეთი ხალხი მუქთახორები შეგიძლიათ კომისია მოიყვანოს სახელმწიფო პროკურატურამ და ნახოს იმად გექტარი და 25 რაც მათ პრივატიზაციაში აქვთ დარიგებული იმ მიწებს ვერ ამუშავებენ ეს არის ფარსი რომ მას მთელი სოფელი უპირისპირდება თქვენ შეგიძლიათ აქ ხალხი დაკითხოთ აქ მარტო ერთი სოფელი კი არა 8 სოფელია ეს ყოფილი საბჭოთა მეურნეობის მოსახლეობა 8 სოფელია და გინდ კი კეჭის ყრით გინდ ხალხი მოვიხმოთ აგერ შეგვიძლია რომ ყველა ხალხი მოვიხმოთ და დავკითხოთ ყველანი ეს არის რაღაც აი 10 კაციც არ იქნება გორჯელაძე საკუთარ ოჯახში ვეღარ ბრუნდებოდა მისი მეურნეობაც თანდათან ნადგურდებოდა ოჯახის წევრები კი გორის პროკურატურასთან მორიგებაზე წასვლას ცდილობდნენ ჩემი სიძე მივიდა ჩემი წამოსვლის მერე პროკურატურაში და უთხრა რომ დაიწყეთო ქიტუაშვილი იყო ესეთი ქიტუაშვილი ხო გამომძიებელი დაიწყეო შეტანაიო ნაწილ-ნაწილაო თორეო დაიჭერენო და უფრო ცუდად წავა საქმე. ჩემს სიძესაც ამდგარა და 5000 ლარი ისევ ისე შეიტანა. თახის შეტანის შემდეგ ადვოკატები განაგრძობდნენ სამართლებრივ ბრძოლას გორჯოლაძის უფლებების დასაცავად. მათ გაასაჩივრეს 214000 ლარიანი აქტის სამართლიანობა. გორის საგადასახადო ინსპექცია კოლეგიურად, კომისიურად შეისწავლა ჩემი საჩივარი და დააკმაყოფილა. Kerzot, da, acum copilul a raportat. Oras tot chmetietasi lari și am țira oras hratasi larit. Anu, gorjoladzes, irad baratse, gada sahtelat, goris sa gada sahadon inspecțiam, da, u pixira, hutiatas, otras oci lari. Amishem de gorjoladzes, advocateba procuratura sisli samartli sakmi șetrota da samuciatasi laris u cantabruneba mostroves. Sakmestan da kaushi rebitar se bobda, procuror oba nozatis da birebat. Șeudlia, da, nu știu am conluba. Im მიწების რომელსაც ჩვენ სადაოთახვდით. Ხო და არც ამაზე გამოძიებას არ დაიხევს უკან და უშო დადგინეს ის ჭეშმარიტება ახლა მაღაზია. Კობა ნოზაძის შემდეგ ამ საქმემ კიდევ სამი პროკურორი გამოიცვალა, თუმცა გორჯოლაძის სისხლის სამართლებრივი დევნა არ შეწყვეტილა. არ წყვეტავს საქმეს, ამბობს რომ კი მართლები ხართ თქვენ, მაგრამ ვერ შევწყვეტავთ. Რატო? Იმიტომ რომ 65000 რომელიც არის
გამოძიებით ამოღებული თანხა, ამ თანხაზე უნდა თქვა უარი. Gaius Gorgiolazes 2004 წლის ამნისტია შეეხო, მაგრამ გაასაჩივრა. Ამნისტია დანაშაულის პატიებას ნიშნავს. Gaius კი გამართლება და ამგზით საკუთარი თანხის დაბრუნება უნდოდა. Პირადად უშუალოდ ჩემთან ამ თანხაზე საუბარი ქონდა კობანუზაძეს, საუბარი ქონდა გელაშვილი იყო, გელა თუ არ ვცდები და გამომძიებელი იყო და დღესაც არის ზაალიშვილი. Თანანებეთ თანხას თავი და საქმე შეუწყვეტავთ და დამთავრდება ამით. Თანდათან გორჯოლაძე მევალეებმა შეაწუხეს. ეს მოვალეები ჩემ სიძეს უკვე აწუხებდნენ ამ იმისი ფულისა. Imat egonat rom e damicerdnen da saertot vegar gadavixtidi da isen imatats dauzges dachkareba pulisa ro gadaekhada chem sidzes. Izulebuli gakhda chemi sidze ro tsasuliqo da sakoneli mqavda mtashi gagzavnili. Es sakoneli chemma bichma chemma sidzema chemma mzakhalma da daukiravebia kide ramdenime mtsqemsi tsamoiqvanes. Ro gamovreket eseni chaabares Nikorashi. Nikorashi chaabares იქიდან აიგეს ეს ფული და გადაიხადეს ეს ვალები. ერთი სიტყვით ის საქონელი 113 სული სუმთლიანად გამიწყდა. ერთი სულიც აღარ დამრჩენია, რომ ყოლოდა. მეოთხე წელია გაიოს გორჯოლაძე ბრალდებულია. მეოთხე წელია მის ქონებას ყადაღაადებს. ის ვერც კრედიტს იღებს, ვერც ფერმას ამუშავებს და ვერც სასადილოს. თუმცა იმედს არ კარგავს და შრომას აგრძელებს. Ჩემი შრომით ამაკ მიღწეული ესაც ამის მერე ჩემი შრომით მივაღწე. დღესდღეობით მე მიწებს ქირავ 20 ჰექტარი ხორბალი მაქვს დათესილი, საუკეთესო მდგომარეობაში არის ეს ხორბალი. ნაქირავებელ მიწებში ვაძლევ ზოგს 100 ლარს ვაძლევ ჰექტარზე, ზოგს 150 და იმებს ხნამ ხალხი რო არ ამუშავებს იმას ხნამ და ვთესავ. ის მიწები რომლებიც მე ჩავმართვეს ეგრე ყრია დაუმუშავებელები. Არავინ იმას ყურადღებას არ აქცევს, არც თესამენ, არც ახნავენ და ყრია უბრალოდ მე წამართვეს როგორც ქართველ კაცს. გაიოს გორჯოლაძეს ხელისუფლებასთან ერთი სათხოვარი აქვს. თავრობას უთხო, მიშას უთხო. გულთან მიიტანონ ჩემი ამბავი და გადაარიცხინონ ის საგადასახადოში ჩემს კოდზე, ეს ჩემი თანხები გადახდილი 65000 ზედმეტი დაჯდება. Da, amis შემდეგ qadaga momixsnan da ro me ragatsa shevizino ro ragatsa gavaketo zoks kredits gamovitan zoks ragatsas movisesxeb da ise vise minda ro avagordzino es qvelaferi bagits pirutqits sasadilobsats mushaoba davaqebino da su qvelaferi ise vise im pirvel mdgomareobaze ki ara upro metat minda ro viqve.